ჩემ სახლს მოხვდა ის მეწერი და ჩემი სახლი დაიშალა. ცხოვრობდი ხულოს რაიონ სოფელ აგარაში, სადაც მოხვდა მეწერი და ეროზირებული სტატუსით გადმოვედი წალკის რაიონ სოფელ ავრალოში. პირველი ეკო ემიგრანტი ვიყავი ამ სოფელში მე. როდესაც რომ მე მივდიოდი სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენელთან, მაგათ ისიც უთქვამთ, რომ საიდანაც ჩამოხვედით, კუდან აბადი ახვით და წარწამით უკან. თავის დროზე როცა დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა, სხვადასხვა რეგიონის 50-ზე მეტ სოფელში ვიყავით და ადგილზე შევისწავლით ეკომიგრანტთა პრობლემები. საქართველოში ამჟამად ოფიციალურად ყავს 12000 მეტი ოჯახი, რომლებიც საცხოვრებელი სახლი დანგრეულია და აღდგენას არ ექვემდებარება. სტიქით დაზარალებულ მოსახლეობაში ჩვენ შეიძლება გავმიჯნოთ ორი კატეგორია. პირველი კატეგორია არის ისეთი ტიპის დაზიანება, რომელიც აღდგენას ექვემდებარება და აქ არის შესაძლებლობა ცხოვრება გაგრძელდეს. არის მეორე კატეგორია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ იმავე ადგილას ცხოვრების გაგრძელება ელემენტარულად წარმოუდგენელია, მუდმივი საფრთხის შემცველია. აქედან გამომდინარე დგება დღის წესრიგში საკითხი, რომ მოხდეს მათი განსახლება. ჩვენ არაერთი რეკომენდაცია სტრატეგიული ხედვა წარუდგინეთ ხელისუფლებას. განსახლების რა ფორმატები უნდა შეირჩეს, ეს გულისხმობს როგორც შიდა განსახლებას, ასევე გარე განსახლებას რეგიონის მიღმა. თუმცა როგორ შეიძლება ამ პრობლემის დაძლევა? თუმცა ხელისუფლებასთან ურთიერთობისას საუბრობ მხოლოდ პრობლემებზე, ეს რაღაც დონეზე მათ გაღიზიანებას იწვევს. და მოდესაც შენ თავაზობ რაღაც კონკრეტულ გეგმას, პრობლემის ანალიზი, გადაწყვეტის გზების დეტალური იდენტიფიცირება, ბუნებრივია ეს იწვევს ნდობას, რომ შენ გაქვს ამ თემაზე უფრო ღრმად ნამუშევარი. არის სამთავრობო ორგანიზაცია მოჩვალმა მოაწყო მედიატური. ვიყავით მახსოვს შუახევის ერთ-ერთ სოფელში, აქედან ადამიანებს მოუწიათ გადასახლება და იქ ადგილზე ვნახეთ თუ რა მდგომარეობაში იყო სახლები და ადგილზე ვნახე ასევე, რაც ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, უკან დაბრუნებული ადამიანები. ორგანიზაციის წევრები ისინი ყვებიან აბებს, კონკრეტული ადამიანების აბებს. მაგალითად, არასამთავრობო ორგანიზაცია ბორჩხალის დირექტორმა გამოაქვეყნა მოსაზრება ჩვენთან, სადაც საუბრობდა იმაზე, რომ როგორ კითხა წალკაში ერთ-ერთმა ბავშვმა, დეიდა, შენ რამდენ სახლში გიცხოვრია? იმიტომ რომ ამ ბავშვისთვის სახლი და სახლში გადაბარგება იყო ჩვეულებრივი ამბავი უკვე და მე ვფიქრობ ამ ერთ კითხვაშიც ჩანს ამ ბავშვის ისტორია, თუ როგორ უხდება მას ცხოვრება. სარეკომენდაციო კუთხით მუშაობა, დისკუსიები, მათთან ადვოკატირების კამპანიის წარმართვა და იმავდროულად ამ თემატიკის აქტუალიზაცია მედია საშუალებებში საბოლოო ჯამში იძლეოდა იმ შედეგს, რომ მიგვეხწია ეკომიგრანტი ოჯახების დროულ განსახლებას. აჭარის დონეზე შემიძლია ვთქვათ, რომ რამდენი მილიონი ლარი დაიხარჯა გასულ წლებში და ასევე თითქმის 14 მილიონი ლარის დახარჯვა ეგეგმება 2014 წლამდე. ფიქრობ, არათუ შემცირდება ამ კუთხით გარკვეული სახელმწიფოს პოლიტიკური ნება, არამედ გაიზრდება და ეს უკვე ასახვას პოულს უფრო მდგრად და ეფექტურ რეგულაციებში ეკომიგრანტთა საკითხების განგაწყვეტის კუთხით.